დღეს გამორიცხულია, რომ ბევრჯერ არ ვახსენოთ დინამო, არ ვახსენოთ ფეხბურთი, იმიტომ რომ დღეს 13 მაისია, ისტორიაში ყველაზე დიდი გამარჯვებიდან გავიდა 40 წელი, 1981 წლის 13 მაისს თბილისის დინამომ პირველი და სამწუხაროდ უკანასკნელი ევროპული ტიტული მოიგო. ამ გამარჯვების საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით დაიბეჭდა 40 გვერდიანი ინფორმაციით სავსე გაზეთი და თუ რა გაზეთი და რატომ და ასე შემდეგ და რას მოყვა ეს ყველაფერი, ქეთი ილურიძე გვიამბობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ქეთი, დილამშვიდობის. მოგესალმები. დიახმა, ხო, სწორად აღნიშნე შენ და აი ამ მნიშვნელოვან თამაშზე მე ახლა ყურადღებას არ გავამახვილებ, რადგან დარწმუნებული ვარ, ყველა დეტალი ახსენე უკვე შენ, თუმცა გეტყვით ძალიან მნიშვნელოვან რამს. გაზეთმა სარბიელმა დინამოსთან ერთად გამოცა უნიკალური მასალით და ფოტოებით სავსე ნომერი. სიმბოლურად ეს არის 40 გვერდიანი და რასაკვირველია, როგორც აღნიშნე, დინამოს აი 91 წელს შესრულებულ მნიშვნელოვან წარმატებულ თამაშს ეძღვნება და ჩვენ სიმბოლურად მოვედით დინამოზე და ვიდრე ჩემს რესპონდენტ თან ერთად შემოგიერთდებოდა და ამ მნიშვნელოვან თამაშზე, იმ უნიკალურ კადრებზე დავიწყებდე საუბარს, აუცილებლად მინდა, რომ აი ამ გაზეთიდან ის ამონარიდები წავიკითხო, რომელიც უკვე მე გადავფურცლე და შევხვდი. აი მაგალითად, გაზეთს როგორც კი გადაშრით, შევხვდებით აი ესეთ წარწერას. მაგალითად, ახვლედიანი ამბობს, რომ რაც არ უნდა მოხდეს, გამარჯვების დღე არასდროს გახუნდება, სიხარულისა და შვების დიდი და საოცარი განცდა. ბედნიერებას ნიშნავს თბილისის დინამო, მაშინ ყველაფერს აჯობა. ფეხბურთი თამაშია, მაგრამ ზოგჯერ ისე გამოდის, რომ თამაში ყველაზე ნამდვილ რამედ იქცევა ხოლმე და სამყაროს მთავარ სიმებსაც შეეხება. მაგალითად, ამავე გაზეთში შეხვდებით აი ასეთ გახსენებას და ამონარიც, რომ მერე ვიტალი დინამოში მიწვიეს, 19 წლის იყო და აი ამ მომენტში ვიგრძენით ორივემ, რომ ერთმანეთის გარეშე ცხოვრება არ შეგვეძლო და გავიპარეთ. ასევე ზურაბ მეძველია წერს, რომ პირველ გვერდზეა ძალიან მატერიალური რამ, დღევანდელი სარბიელის ფასი, აი ამის იქით და უკვე ბოლო გვერდზე რასაც წაიკითხავთ, უბრალოდ შეუფასებელია. შეუფასებელი კი არა, მე თუ მკითხავთ, არა მატერიალური მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსაც კი წვდება ეს ყველაფერიო. ასევე ამ გაზეთში ნახე, რომ წერია ის ღამე დიუსელდორფში და რაინ სტადიონზე, ის ღამე საქართველოში და დინამო სტადიონზე ის გოლი და იმ გოლის გამტანის ხათრი დარქმეული ასობით ვიტალი ნოდარის კოცნა და კიდევ ბევრი სხვა რამ და თვითის ბურთიც ანზორმა რომ გამოსტაცა რიკარდოს. მოკლედ ახლა მე რაც წავიკითხე გულშემატკივრებისთვის, ეს იქნება ძალიან გულისამაჩუყებელი, იმიტომ რომ ისეთი ინფორმაცია, რომ შეიძლება თქვათ, რომ აი ამ 40 წლის განმავლობაში ნუ თუ არის ისეთი რამე, რაც არ თქმულა, მაგრამ დიახ, აი ამ გაზეთში შეხვდებით სწორედ ისეთ ინფორმაციას, ნახავთ ისეთ ფოტოებს, რომელიც ჯერ არ გინახავთ. და ახლა სიამოვნებით მე საუბარს გავაგზავნებ უკვე ჟურნალ სარბიელის რედაქტორთან, კობა ინასარიძესთან და დინამოს მედია მენეჯერთან, ირაკლი ბუხალთან, რომელიც უკვე დეტალურად მოგვიყვებიან აი როგორ გაჩნდა ასეთი უნიკალური იდეა, რომ პირველად გაზეთი სარბიელი და ასევე დინამო გაერთიანებულიყო და ამ მნიშვნელოვან პროექტზე ეზრუნათ. მოგესალმებით, ბატონებო. დავიწყოთ, მოდი, როგორც აღნიშნე, ძალიან ბევრი ისეთი ინფორმაცია და ისეთი ფოტოები აქვს შესული, რომელიც თავგადაკულ შემატკივარსაც არ ექნება ნანახი, ხო? საათობით იჯექით არქივში და ამოქეკეთ ეს ყველაფერი? კი, ნამდვილად მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. კი, საათობით, დღეობით ვიჯექით ეროვნულ არქივშიც, ზოგი კერძო კოლექციიდან ავიღეთ ზოგი ფოტოები და მართლაც შემეძლია გულშემატკივარს უთხრა, რომ მართლაც უნიკალურ მასალებთან ერთად უნიკალურ ფოტოებს შეხვდება ჩვენს გაზეთში. მაგალითად, მანამ შეიძენს კითხველი, ვიტყვი ერთ ფოტოზე, მაგალითად გინახავთ, რომ რა მაშენგელია თასით ხელში და რეიბანებით სათვალეზე, რეიბანების სათვალით ცეკვავდეს აეროპორტში. აი ესეთი კადრია დაჭერილი უნიკალური ფოტო, ნამდვილად მისი ოჯახის საოჯახო ალბომიდან არის ეს. ასევე არის კასტორია დინამოს ფოტოები, რომელიც არ არსებობდა აქამდე და ნუ სარბიელმა მოიპოვა და არის გაზეთში. არის დინამოს ჩამოსვლის, მოსკოვში ჩასვლის და რუსების დახვედრის მომენტი, როგორ თბილად შეხვდნენ თბილისის დინამოელებს და ასევე არის ბევრი უნიკალური მასალა თვითონ საკითხავად, რომელიც ჩვენმა გულშემატკივარმა აქამდე არ იცოდა, თუ იცოდა თითო როლამ და ეხა გამოდის ფართო ასპარეზზე. კობა, ავტორები ვინ არიან, ვის შეხვდება, ვის სტატიებს ნახავს მკითხველი? ავტორები არიან ძველი ავტორები სარბიელის, რითაც გამოირჩეოდა მუდამ სარბიელი. ჩვენი ქართული პროზის კლასიკოსის, მაგალითად გიო ახვლედიანის მასალა შეხვდება, თავის ტრადიციულ სვეტ შეხვდება,
კითხვალი ჩვენს გაზეთში, ასევე არის ზურაბ მეძველია, ილია ბაბუნაშვილი, გიორგი დარჯანია და ასე შემდეგ. მოკლედ მასალები არის გადასარევი, ასე ვთქვათ, და კითხვას მხოლოდ სიამონაის მიღება შეუძლია ამ ჩვენი გაზეთიდან. ირაკლი, მე აღნიშნე, რომ ეს გაზეთის 36 გვერდი მიძღვნილია 91 წელზე დაწყებული წილის ხრით, დამთავრებული თასის ფინალით და ზეიმით, ანუ მთელი გზა აღწერილი, ხომ? საარქივო მასალა ამოღებული. რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ დინამო გაერთიანებული იყო სწორედ გაზეთთან და ესეთ მასალებზე ემუშავა? მივესალმები მე პირველ რიგში თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში კი არა და უკვე მეორე რიგში მიულოცავ ყველას ამ დღეს, ყველა დინამოელს, ჩვენს გულშემატკივარს და საერთოდ ქართული სპორტის ყველა გულშემატკივარს. ისე გამოვიდა, რომ დინამო და სარბიელმა, ასე ვთქვათ, უნიკალური პროექტს მიცეს ბიძგი. გაზეთით შესანიშნავია, თავად თარიღი, რა თქმა უნდა, რომ აღარ გამეორდეთ. 36 გვერდი, როგორც ახსენეთ, ეძღვნება 80-81 წლების სეზონს, რომელიც დინამომ ტრიუმფით დაასრულა. დანარჩენი 4 გვერდი კი არის ფერადი, ხო? და ეძღვნება ჩანართი არის დღევანდელ დინამოზე, დინამოს აკადემიაზე და გვაქვს პოსტერი, რომელიც ასევე არის უნიკალური 81 წლის დინამოს პოსტერი, რომელიც ამ ზომით და ამ ხარისხით ჯერ არ დაბეჭდილა, ესე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ და მე ვეტყვი მაყურებელს, რომ დღეიდან უკვე ყველგან სადაც შეიძლება გაზეთის შეძენა შეუძლიათ მივიდნენ და შეიძინონ აი ეს უნიკალური ნომერი და მე დავემშვიდობები მაყურებელს და ვანახებ, ცოტა ქარმა გაგვიფრინა სარბიელი, მაგრამ არაუშავს, ვანახებ აი იმ პლაკატს, რომელზეც არის საუბარი. აი ეს არის A2 ხარისხის მართლაც უნიკალური პლაკატი, რომლის ნახვის საშუალებაც ექნება უკვე მაყურებელს გაზეთ სარბიელში და უკვე შეიძლება რომ თავის კოლექციას შემატოს აი ეს პლაკატიც. კეთი, დიდი მადლობა, მადლობა ორგანიზატორებს, მადლობა ავტორებს, დარწმუნებული ვარ, რომ წამომიღებ. მოკლედ, კეთი ლურიძე იყო საიუბილეო სარბიელის ნომერთან დაკავშირებით, მოგვაწოდა აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას. კი ბატონო.